2008 წლის აგვისტოს ომში რუსეთთან ბრძოლის შედეგად დაღუპული გმირების ოჯახები ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მოღალატეობრივ განცხადებებს სოციალურ ქსელში ეხმაურებიან. აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული გიორგი ანწუხელიძის მეუღლე ფეისბუქში ფოტოს აქვეყნებს და წარწერას ურთავს. 2008 წლის 9 აგვისტო, ოსი ძმების ჩექმა გიორგის ზურგზე, ბოდიში გიორგი, წერს მაკაჩი კვილაძე. 2008 წლის ომში გმირულად დაღუპული პოლკოვნიკ დავით ელიზბარაშვილის შვილი ვალერი ელიზბარაშვილი კი გმირებს დაუფასებელი და გაუფასურებული თავგანწირვისთვის ბოდიშს უხდის. ოლიგარქის განცხადებას გამოეხმაურა ასევე აგვისტოს ომის გმირის ალექსანდრე ზაზარაშვილის ცოლი ნინო მაისურაძე. 16 წელია ჩემს ორ ვაჟკაცს მამამისისა და მისი თანამებრძოლების საგმირო ამბებზე ზრდი. მათ ჩვენი ქვეყნისა და ოჯახის დასაცავად ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე დასთმეს და დღეს მათი გმირობა თურმე საბოდიშო გაგვიხდა. საით მიექანები ჩემო საქართველო, მუხლი უნდა მოიხაროთ და ბოდიში გმირების სულებს უნდა მოუხადოთ. მე ქეცვიხრი მათ წინაშე, ბოდიში ჩემო გმირო, გამოგხიზდით ხალხო, ამას არანაირი პოლიტიკური განხილვისთვის არ ვაქვეყნებ. ეს ჩემი ოჯახის გულის ტკივილი და პროტესტია, დიდება გმირებს. შინდისის ბრძოლის გმირის ემზარ წილოსანის ცოლი თეო წილოსანი კი ხელისუფლებისგან განმარტებებს ითხოვს, ვის უნდა მოუხადონ ბოდიში შინდისის ბრძოლის გმირების ოჯახებმა. ანუ რა გამოვიდა, ჩემი მეუღლე ტყუილად შეეწირა ქვეყნის თავისუფლებას, აგრესორი ქვეყანა ვართ და აგრესორების ომში იბრძოდა, რა ვუთხრამ მისულს, რითი იამაყონ ჩვენმა შვილებმა, რომ ჩამოდგებით ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები და პოზირებთ ემზარ წილოსანის საფლავთან, ვინ იყო ემზარი, შეგიძლიათ მიპასუხოთ, ვის მოუხადონ ბოდიში ჩემმა შვილებმა, რუსებს, ოსებს, თუ ვის მითხარით ხელისუფლება, ან გორელებო, თქვენ ხომ ყველაზე კარგად იცით, ვინ დაიწყო ომი, რატომ გაუტარეთ ასეთი მოღალატეობრივი მიმართვა ივანიშვილს, თან დაგვცინა სპეციალურად გორისთვის შემონ ნახული მიმართვაო, ვის მოუხადოთ ბოდიში შინდისის ბრძოლის გმირების ოჯახებმა, აგვიხსენით. ივანიშვილის მოღალატეობრივ განცხადებაზე პასუხებს ითხოვს 2008 წლის აგვისტოს ომში რუსეთთან ბრძოლის შედეგად დაღუპული გმირის თამაზ ნიკიტინის ცოლი მარი სამუშიაც. ბოდიში რისთვის ხალხო, ჩვენი ბიჭების ჩახოცვისთვის, ჩვენი ბიჭების უმოწყალო წამებისთვის, ომის ვეტერანებს რა უთხრათ, მადლობა უთხარით იმათ, რომ ცოცხლები გადარჩით, თქო, ტყვედ ჩავარდნილი ბიჭების წამებისთვის, ჩვენი მხრიდან წამების ერთი ფაქტი არ არსებობს, რომლებსაც დღემდე სიცოცხლე აქვს ჯოჯოხეთად ქცეული, და ყველაზე მთავარი, ჩვენ შვილებს რა უთხრათ, მამა შენი ჩვენი ქვეყნის დაცვას კი შეეწირა, მაგრამ შენ ბოდიში გაქვს მოსახდელი, თქო, ბოდიში ბიჭებო, რომ დღეს საფლავებში მშვიდად ვერ განისვენებთ. ივანიშვილის განცხადებას ასევე ეხმაურებიან უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლი ქართველებიც. ერთ-ერთი მებრძოლი ვანო ნადირაძე ვიდეო მიმართვას ავრცელებს, სადაც ამბობს, რომ ყველა, ვინც რუსეთისთვის ბოდიშის მოხდას ითხოვს, მალე ერისთვის ექნება ბოდიში მოსახდელი. ჩვენ ბოდიშს მოუხდით, ჩვენ გმირებს, რომელიც 2008 წელში დაიღუპნენ, ბრძოლის ველზე დაეცნენ, ესე ვიტყოდი, აი ამ გმირებს მოუხდით ბოდიშს და კიდევ ერთ ბოდიშს იმისთვის მოუხდით, რომ ეს პოლიტიკურ გვამად მალე იქცევა. მაგრამ ცოცხალი რო არის ეს უჯლო, ჩემო ძმებო, ჩემო დაღუპულო, ბრძოლაში დაცემულო ძმებო, მაგის გულის ვიქით ბოდიში, ბოდიში. ეს დროშა, ჩემა გიორგი, რუსეთის ტერიტორიაზე, რომელმაც პირველი ააფრიალა, აი ამ დროშით ჩამოვალ საქართველოში ძალიან მალე. არც ერთი უჯლო, არც ერთი მერუსეთე, რომელიც გთხოვს ბოდიშის მოხდას, რომ ტეს ბოდიში მოუხადოთ, აქეთ ვახდენდეთ ჩვენ ბოდიშებს, ჩვენ წინაშე ბოდიშებს. We'll be right back.